აქიმი თუ დგევარ, რომ თვალების წამლებით მჭირდება ბევრი ფული, მეც მჭირდება ჩემეულესაც. და ოპერაცია გასაკეთებელი ჩემეულეს, კატარაქტის ოპერაცია, პენსია არ ყოფნის. 14 წელია გლაუკომით დავრმავდი ორივე თვალით. პირველი ჯგუფის მუდმივი ინვალიდი ვარ. გალინას გულმავიწყობა აქვს, ორ წუთში, ხუთ წუთში ავიწყდება ყველაფერი, დემენცია აქვს და აფუჭებს ხოლმე ყველაფერს. თუ მე არ შევახსენე, ვერაფერს ვერ გააკეთებს, უჩემოდ. გალინა ციკლოფეროლი ტაბლეტი მიიღე, გამაყუჩებელი, მიღების დროა. სადაც დაასხი წყალი ტაზიკში და აიღე საპონი და წაუსი საპონი. არც მარცვი ვარი გვაქვს, არც არის მანქანა, არც გათბობა გვაქვს, არც ხელი წყალი, არც ტელევიზორი, არაფერი არა გვაქვს. აი ესე ვცხოვრობთ, ესე უბედურად. მე ქვრივი კაცი ვიყავი, გალინაც ქვრივი ქალი იყო. გავიცანით ერთი მეორე, ხო და შევუღდით. ვცხოვრობთ 20 წელია ერთად და ერთი მეორეს ვეხმარებით, მიყვარს ერთი მეორე. პატივისცემით ვეკიდებით ორივენი ერთი მეორეს. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.